Moscovidan Tbilisis mimartulobit pirveli reisi 19 mais shesroldeba opozitsia aktsiebistvis emzadeba martol gunchi ki ganmartaven rom sakartvelo sanktsirebul tvitmkhrinavebsa da kompaniebs ar miigebs. Odesas ruseti akhortsielebs sisebrol oms ukrainis suverenitetis tsinaamdeg Odesas ruseti adlierebs okupatsias da dgams aneksiisken abijebs chven khali deputatebi kidev erkhol gmoobt Chiar și cu plăbiz gădat pe telepas, pildă pentru prene bizardgene standard. Afirmă bine, miguacnia romesari săptămâni tuli aram policiuni europoli mamablistuiz, aram tuli suveren de tătă teritoriul trianobistuiz. Tuli mabut adept săcartvalos chiar și cu plăbiz gaukmos misim chridan tanxmaba pildă pentru prene bise. Martalia uiză regimul chemat pe sari săptămâni gădat pe telepas rusetis chridan magram pildă pentru prene bise. Agdena e saris orm chrivigadet cadileba da ama sakartvelos mtavrobis tanxmoba ar unda konde. Sva shemtkhovashi mushaoba da protsesis iluziis shekna rom titkos 12 punkti statusis misagebat srundeba es ikneba farsi da sakartvelos khelisupleba am gadatsqotilebit udidesi dartqmis kvesh aqenebs sakartvelos usaptkhovebas da sakartvelos eurointegratsias. Chven unda gavaketot archevani ekhla. Guinda rusuli ceaubit terorismis sponsorii sahamtipoși birda pe Ucraina, tu guinda Europa da Europoli usaptuva. Bai, este archeva nu baza ca tevel mai piradat arga moritzcau, rom consultatie bi gag zeldes opoziție urbat iepta sazugal doi bastan, da amas tabda ca ușurim gamu xadat proces dava anesot zalian didi acțiune. Așa că mi-a acat genin prenepstuara, ce du se smișnă la niște holding a gevitam rusesc moviciona, ce ni sagare politica, te saris problemuri. Ano toga ce ne am dat consistent sagare politica, mi-a rusesc postos. Odvori să nu rusesc tip nicio interetură, să ocupația sa acțelebs. Akina ca unare, tura mi-a ce-n sapa spot cu acasa, că te bliana mi-a casa adrebelis, tura probleme mi-a cu sagare politica și dar am gamuțiu a Isrom, rusesc sagare politica mostos. S-a zugat de bombă, pe da, inda, ha, Isrom, urma că standarde bi, ucai agarau, zahargau, a, pushoeci, da, alți. Sakartvelos. Qualas kargat guaxsos Amerikis Erchis, Erosapchos prezidentis, Eurokavshiris ganzkhadebebi 2019 წელს, rom Rusetva dauqovnebli unda agadginos prenebi, imtom rom Sakartvelo aris usaptqo kveqana da ase shemdgom. Aseve guaxsos qopili prezidentis 2019 tsamkhrivot gaukma vis savizo rezhimi Rusetis sazvartan. Rusetis mokhalakhebs mimarta rom isini unda chaumbzaden aramkholod turistuli miznit aramed investitsiebi unda chaton amitom sazogadoebas es qolapeli kargat axsos es gadaqvatileba miqebuli ari vizebis gaukhmebisa da phenebis aghdgenis shesakhet rusetis federatsiis khridan anu rasajjelis dauts es sakartvelos tavizroze ekhla ari mokhsnili meore ჩვენ აფიოდ განვაცხადეთ ის რაც სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაშიც არის რომ სანქცირებული ავიოკომპანია და სანქცირებული ავიოხომალდი არავითარ შემთხვევაში არ იქნება ამ ფრენების განმახორციელებელი. ნახეთ ოპოზიცია რა პოზიციაში დგას. Მათი მიზანი არის ერთი რა რომ საქართველოს რაც შეიძლება დაზიანებულ მდგომარეობაში იყოს. Ეს ყველა მიმართულებას ეხება რუსეთთან დაკავშირებულ ნებისმიერ საკითხს. Am ევროკომისიის, am ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულების საკითხს. Ანუ ტოტალური მიზანი ოპოზიციის არის რომ საქართველოს წინსვლა და სტაბილურობა და მშვიდობა არ ქონდეს. Georgiania Races თანამშრომლები წერილ საქვეყნებენ, სადაც წერია, რომ კომპანია იყო არის და იქნება ქართველი ხალხის ინტერესების სამსახურში მათ წინააღმდეგ შეტევის უკან კი, როგორც განცხადებაშია ნათქვამი, მართული ძალები არიან. Ჩვენ ქართველი ხალხის ინტერესებს ომის პირობებშიც ვემსახურებოდით და მშვიდობის პირობებშიც მოვემსახურებით. Georgian Airways-ი ის ავიაკომპანიაა, რომლის დამფუძნებლები და თანამშრომლები ახდენდნენ აფხაზეთის ომის დროს ცეცხლმოკიდებული სოხუმიდან ბავშვების, ქალების მოხუცებისა და დაჭრილების ევაკუაციას და გარდაცვლილი მებრძოლების გადმოყვანას საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. Ბევრი მათგანი შეეწირა ამ საქმეს, ამიტომ უნამუსობა, უტიფრობა და უსამართლობაა, როდესაც ქვეყნის მოღალატეს უწოდებ იმ ხალხს, რომლებსაც საომარ ოპერაციებში მონაწილეობისთვის და იქ გამოჩენილი თავდადებისთვის სახელმწიფო ჯილდოები აქვთ მიღებული. 2008 წლის ომის დროს Georgian Airways იყო ერთადერთი ავიაკომპანია, რომელმაც არ შეწყვიტა ფრენები და საქართველოში ჩამოიყვანა ასობით უცხოელი ჟურნალისტი და პოლიტიკოსი, რომლებმაც მთელს მსოფლიოს აჩვენეს ქართველი ხალხის იმჟამინდელი ტრაგედია. მიმართავთ პროვოკატორებს, ამასაც ქვეყნის ღალატად აფასებთ, თუმცა თქვენისთანა გარეწრებისგან ესეც არ იქნება გასაკვირი. შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს, რომ ამ ბინძური კამპანიის უკან დგას ის მართული ძალები, რომლებიც უცხოეთიდან
ხელისგან მიღებული გრანტების გასამართლებლად მზადარიან საკუთარი ქვეყნისა და ხალხის ინტერესის წინააღმდეგ წავიდნენ. Არ არის ესე ხილა, რასაც ოპოზიცია მიმართავს, აქ არის მთელი ძალის ხმევა მობილიზებული იმისათვის, რათა საქართველოს საკითხი არ იქნეს პოზიტიურად განხილული, როდესაც კანდიდატობაზე ექნება ევროკავშირის სტრუქტურებში მსჯელობა. Თითქოს ჩვენ რაღაც დაუთმეთ რუსეთს, რაც რეალობას არ შეესაბამება, მაგრამ ვინაიდან რუსეთმა მოხსნა ფრენები, აი ესეთი მწვავე განცხადებების შეფასებების კეთება ოპოზიციის მხრიდან უნდა განვიხილოთ როგორც კიდევ ერთი დესტრუქციული ნაბიჯი, საბოტაჟის ფორმა აქ ამას ყველაფერს და ემსახურება იმ გეგმას, რომელიც დაისახეს. Ანუ დაპირისპირებების განვითარებას იმ შემთხვევაში, როცა ამას არანაირი წინაპირობა არ გაჩნია. საქართველოს საგარეო კურსი უცვლელია. ხელისუფლება ქართული ოცნების სახით, სანამ არის მართვის ადავებთან, ის მუდმივად გაატარებს რუსული ხელისუფლების ინტერესებს. დღეს არის ავიამიმოსვლების აღდგენა, რომელიც ეწინააღმდეგება ეროვნულ ინტერესებს, მანამდე იყო რუსული კანონის დარეგისტრების ცდელობა. Ერთ თვეში კიდევ დამატებითი პრობლემა იქნება შექმნილი, კიდევ დამატებითი თანახელოში დამატებითი რომელიღაცა პრობლემა, რომელიც ძის გამო უთხრის ქართულ სუვერენიტეტს. Ეს პანდორას ყუთი ქართულმა უცნებამ რუსულ ხელისუფლებასთან ერთად გახსნა. Ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ დიდ სურათში დავინახოთ პრობლემა და პრობლემის გადაჭრა მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია ხელისუფლების ცვლილებით. Вернее, Грузия при нынешнем правительстве, по моему ощущению, первый кандидат на санкции. Сакартвело санкциების პირველი კანდიდატია პრემიერ-მინისტრსა და პრეზიდენტს როლები აქვთ განაწილებული. ისინი თამაშობენ ბოროტსა და კეთილს. ჩემი პოზიცია საკმაოდ მკაცრია, ვისურვებდი რომ სანქციებამდე მივიდნენ და ცოტა ფიქრი დაიწყონ. თან სახლში გინდა და თან შენი პატრონების მოსმენა, არ გინდა უცნაური ისტორია. ქართველებს ვისთანაც კომუნიკაცია მოხს, ამბობენ რომ გასაკვირი არაფერია. უკვე წლებია ქვეყანაში რუსული პროპაგანდა მიდის. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი რუსეთიდან საქართველოში ფრენების აღდგენას კიდევ ერთხელ ეხმაურება. Მთელი დასავლური საზოგადოება დაშორდა რუსეთს და მიგვაჩნია, რომ ახლა რუსეთთან ურთიერთობის გააქტიურების დრო არ არის. ჩვენ ძალიან კაფიოდ დავაფიქსირეთ ჩვენი შეშფოთება ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვით, რომ ჩვენ გადავდგით ნაბიჯები, რათა აგვეკრძალა რუსული თვითმფრინავები ჩვენ საჰაერო სივრცეში. Ჩვენ ყურადღებით გავაგრძელებთ მონიტორინგს და საჭიროების შემთხვევაში დამატებით ქმედებებზე გადავალთ, აღნიშნა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის მოადგილემ. Თუ რუსეთსა და საქართველოს შორის პირდაპირი ფრენები განხორციელდება, ეს შემაშფოთებელი იქნება არამხოლოდ შეერთებული შტატებისა და დასავლეთის სხვა ქვეყნებისთვის, არამედ ასევე კომპანიებისთვის, რომლებიც შესაძლოა საქართველოს აეროპორტებში ოპერირებენ. Თუ ისინი ემსახურებიან საჰაერო ხომალდებს, რომლებიც იმპორტსა და ექსპორტზე და ასევე სხვა საკითხებში არიან ჩართულები. მთელი დასავლური საზოგადოება დაშორდა რუსეთის ფედერაციას და მიგვაჩნია, რომ ახლა რუსეთთან ურთიერთობების გააქტიურების დრო არ არის. Парламентმა ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევის თაობაზე ახალ საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით დღევანდელ პლენარულ სხდომაზე იმსჯელა. Საარჩევნო კოდექსი დღეს პირველი მოსმენით განიხილეს. ცვლილებების თაობაზე მოსაზრებები განსხვავებულია. ოპოზიცია ახალ წესში ქართული ოცნების მხრიდან პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვის მცდელობას ხედავს და აცხადებს, რომ მართველი გუნდის მიზანია ცესკო საკუთარი პოლიტიკური გავლენის ქვეშ მოაქციოს. საპირისპირო სამტკიცებს საპარლამენტო უმრავლესობა მართველი გუნდი ოპოზიციას ადანაშაულებს და ამბობს, რომ ორი წელია პარლამენტი ცესკოს თავმჯდომარეს ოპოზიციის მიზან მიმართული ქმედებების გამო ვერ ირჩევს. ცვლილება არის იმ გაყალბების სისტემის დაბეტონების ცდელობა. ისინი არენდობიან საკუთარ არჩეულ პრეზიდენტს, ქართული ოცნების წარმომადგენლები და ამბობენ, რომ შალვა პაპუაშვილი, რომელიც არის ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრი და ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, აქტივისტი, შეარჩევს თურმე ნეიტრალურ და მიუკერძოებულ ცენტრალურ საარჩევნო კომისიის წევრს. ეს დაჩის ლაპრები ქართულმა ოცნებამ შეუძლია მოიყვეს საკუთარ პოლიტსაბჭოს წარმომადგენლებს. Ჩვენ ამას არ დავიჯერებთ. ეხლა ისინი მეტნაკლებად შიშის რეჟიმში არიან 24 საპარლამენტო არჩევნების წინ და არჩევნებისთვის, რა თქმა უნდა, და ამიტომ გადაწყვიტეს ბოლომდე გააფორმონ ეს ქაღალდებს. შესაბამისად, ის გადაწყვეტილება არ ემსახურება ზუსტად ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებას. ერთ პარტიოდ არჩეული შეიძლება იგივე სიტუაციამდე მივიყვანოს, ასე უკვე ქონდა 24 არჩევნების შემდეგ. მაგრამ ქართულ ოცნებას არ მოუნდა ასეთი ტიპის კონსულტაციები თუ კომპრომისი. საბოლოოში გასწორდა, რომ როგორც ადრე იყო ერთპარტიულად დანიშნა ცესკოს თავმჯდომარეს. სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ასეთ მნიშვნელოვანი
instituția, როგორც არის ცენტრალური საარჩევნო კომისია, უნდა იყოს სწორად შერჩეული და კანდიდატებს ხმა უნდა მისცენ თუ ის არის ობიექტური და პროფესიონალი. აი ასეთი ტიპის რეგულაციები გვინდა ჩვენ და რაც თავარია, ასეთი ტიპის რეგულაციები არის ყველა წამყვან ქვეყანაში. შეიძლება გაყალბებაზე აღარ არის საერთოდ ამ საარჩევნო კოდექსით და მითუმეტეს ელექტრონული ხმის მიცემის შემოღებით საუბარი. საუბარი არის, რომ შეიძლება არა ლეგიტიმური ვითარება ქონოდა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ან საერთოდ საბოტაჟი, ასე თქვა, სახე მიიღო ყოველივე ამას. აქედან გამომდინარე, ჩვენ სწორედ მივიღეთ ის გადაწყვეტილება ამ საკანონმდებლო ცვლილებით, რომელიც არის კონსტიტუციური, სამართლებრივად გამართული. პარლამენტმა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მხოლოდ სამი არამოსამართლე წევრი აირჩია. ოპოზიციის ნაწილმა სხდომათა დარბაზი კენჭისყრის დროს პროტესტის ნიშნად დატოვა. შესაბამისად, ყველა კანდიდატის კენჭისყრა ვერ მოხერხდა. უმრავლესობა ოპონენტების ნაწილის ქმედებას საბუტაჟოდ აფასებს. ოპოზიციის ერთი ნაწილი კი მეორე ნაწილს ქართულ ოცნებასთან გარიგებაში ადანაშაულებს. ოპოზიციის დიდი ნაწილის ერთობლივი შეთავაზება უმრავლესობისთვის იყო ფორმულა, რომ ჩვენ მზად ვართ შესაფედრად. ჩვენს მიერ გამოვლენილი ხუთი საუკეთესო კანდიდატით მზად ვართ მოვისმინოთ უმრავლესობის ასევე ხუთი საუკეთესო კანდიდატი და აი ამ სიებით გადავდგათ ნაბიჯები კომპრომისისკენ. მოდელი არ იქნა გაზიარებული, საპასუხო მოდელი ამბობდა იმას, რომ ოპოზიციამ დაასახელოს სხვადასხვა ჯგუფებმა თავთავიანთი ხუთ-ხუთი რჩეული კანდიდატი და უმრავლესობა იმშელებს, ვინმე სხვამ არ დაუჭერს მხარს. ჩვენ და თან არანაირი გარანტია რომ იქნება შეთანხმება და კომპრომისები. თქვენი თვითმიზანია არ შესრულდეს 12 პუნქტი, დაბრკოლებები შეიქმნა სამიმართველებით, არ მიენიჭოს ქვეყანას კანდიდატის სტატუსი და სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, თუ რატომ არ უჭერთ ხარს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატებსაც. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, კონსულტაციების იმიტაციით თქვენ ვერ გადაფარავთ რეალურ განზრახვას. ეს არის ევროპული რეკომენდაციის საბოტაჟი. ბუნებრივია, ის შედეგები, რაც უკვე დადგა, მიღებულია და არის უკვე დიდი ნაბიჯი გადადგმული, რომ კიდევ ერთი ევროპული რეკომენდაცია შევასრულოთ და ვინ აკეთებს საპირისპირო საქმეს, ვინ დადის ევროპული რეკომენდაციები და ევროპული გზის საწინააღმდეგოდ, აქ უკვე ყველაფერი ნათელი გახდა და ქართულმა საზოგადოებამ უნდა დაინახოს რეალურად რა ხდება, ვინ არის მომხრე ევროპული გზის და ვინ მიდის აშკარად ესე თავხედურად ამ ყველაფრის წინააღმდეგ. ევროპელმა კოლეგებმა შეხედონ, როგორ ისმით ოპოზიციონერ კოლეგებს, ერთი 12 პუნქტის მიმართ პასუხისმგებლობა და მეორე როგორ ისმით კონსტიტუციით დადგენილი საერთაშორისო სტანდარტებით დადგენილი თავისუფალი მანდატის პრინციპი. თავის სახე აჩვენეს ბოლომდე რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებმა. პირდაპირ გამოჩნდა პირდაპირ ეთერში, როგორ ხდება ჩაშლა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესისა. პირდაპირ სახელებით, გვარებით, სახეებით დავინახეთ ადამიანები, რომლებმაც აქ საბოტაჟი შეეცადნენ რომ მოეწოს. ზოდით მათ ღია მოლაპარაკებებს და პოლიტიკურ კონსენსუსს. ქართულმა ოცნებამ არ მოისურვა პოლიტიკური კონსენსუსი, მათ მოისურვეს დახურულ გასმიღმა დალაგება და გარიგება რამდენიმე ოპოზიციონერთან და სამწუხაროდ ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენელი გაიყიდა და დახურულ კარს მიღმა მალულად, ფარულად გაურიგდა ქართულ ოცნებას. ოპოზიციის უდიდესმა ნაწილმა განვაცხადეთ, რომ ჩვენ ტოვებდით დარბას იმისთვის, რომ გაცხადებულიყო, ვინ გაიყიდა ოპოზიციიდან. მე შემიძლია დავდო თავი, რისი მოწმეც ვიყავი ჩემს რიგში, მოგეხსენებათ გვერდზე მოქალაქეები მიზის, მეორეთთან ჩემი თანაგუნდელები, 6 ადამიანი ვზივარ და არცერთს არ მოუწია ხმა. დანარჩენს რაც ეხება, ხმის მიმცემი არის იმ ადამიანში, ვინც გამოვიდა პროტესტის ნიშნად და თქვა, რომ ვინც დარჩება, იმან ვიცა ხმაო, ვინც დარჩა, იმათ ხმა არავის არ მოუწია. პარლამენტის დარბაზში კი არა, მე მგონი არ არის დაფარული, რაიც არ გაცხადდეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს მხარდამჭერები დააკავა. ოპერაცია ერთდროულად 4 ადგილზე ჩატარდა, დაკავებულია საქართველოს 6 მოქალაქე.
მტკიცებულებები დაადგინდა, რომ დაკავებულებს კავშირი ჰქონდათ ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთ გავლენიან ლიდერთან და მისი მეთაურობით გეგმავდნენ სხვადასხვა სახის ტერორისტულ აქტივობას რამდენიმე ქვეყანაში. ამოღებულია ტერორისტული ორგანიზაციის სიმბოლიკა, ელექტრონული ინფორმაციის მატარებელი მოწყობილობები, საბრძოლო მასალა და ფეთქებადი ნივთიერებები. Საქმის ფარგლებში სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო უცხო ქვეყნის ერთი მოქალაქის მიმართ, რომელიც სასამართლოს ბრძანებით მოთავსებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის დროებითი განთავსების ცენტრში. კონტრტერორისტული ცენტრის, საქართველოს გენერალური პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ღონისძიებების შედეგად მოპოვებული მტკიცებულებები დადგინდა, რომ აღნიშნულ პიროვნებებს კავშირი ჰქონდა ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთ გავლენიან ლიდერთან და მისი მეთაურობით გეგმავდნენ სხვადასხვა სახის ტერორისტულ აქტივობას რამდენიმე ქვეყანაში. საგამოძიებო მოქმედების შედეგად ამოღებულია ტერორისტული ორგანიზაციის სიმბოლიკა, ელექტრონული ინფორმაციის მატარებელი მოწყობილობები, საბრძოლო მასალა, ფეთქებადი ნივთიერებები და გამოძიებისათვის მნიშვნელოვანი სხვადასხვა მტკიცებულება. აღნიშნული გამოძიების ფარგლებში კონტრტერორისტულმა ცენტრმა მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე გამოავლინა გარკვეული ტერორისტული აქტივობები სხვადასხვა უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე და მომეტებული საფრთხის გათვალისწინებით ინფორმაცია ოპერატიულად იქნა გაზიარებული პარტნიორ ქვეყნებთან. აქვე აღნიშნავთ, რომ ამავე საქმის ფარგლებში სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო უცხო ქვეყნის ერთი მოქალაქის მიმართ, რომელიც სასამართლო ბრძანებით მონთავსებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის დროებითი განთავსების ცენტრში. მშვიდობა უალტერნატივოა და საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსას, მიმართა რეიკიავიკის სამიტის მონაწილეებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ჩვენ წინ სულ გვაქვს სხვადასხვა მიმართულებებით. ევროკავშირში გაწევრიანება არის ჩვენი სამიზნე ორიენტირი. მოგეხსენებათ, რომ გავაკეთეთ განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ეს არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის დიდი მიზანი. კარგად მოგეხსენებათ, რომ მივიღეთ ევროპული პერსპექტივა. ამით დადასტურდა, რომ ჩვენი მომავალი არის ევროკავშირში. ჩვენ წყობრად მივდივართ წინ და ჩვენი სამომავლო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება. ჩვენ ამ მიზნით და მიმართულებით მივდივართ და ყველა 12-ვე რეკომენდაციას ვახორციელებთ იმისათვის, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ჩვენი საერთო ისტორია და საერთაშორისო წესრიგი ცხადყოფს, რომ ალტერნატივა არ გააჩნია კეთილდღეობას და მშვიდობას მსოფლიოში. საქართველო ამ ფასეულობებს და ღირებულებებს იცავს და ერის თანამშრომლობას ევროსაბჭოში. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ რუსეთის აგრესიული ომის ფონზე უკრაინაში. რუსეთი უარს ამბობს აღიაროს უკრაინელების დემოკრატიული უფლება თავად გადაწყვიტონ საკუთარი მომავალი. რუსეთის თავდასხმა ეწინააღმდეგება იმ ყველაფერს, რასაც ევროპის საბჭოში ვიცავთ. ეს არის თავდასხმა მთავარი პრინციპების წინააღმდეგ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ გავაერთიანეთ ძალები, რათა დავიცვათ, განმავითაროთ და განმომტკიცოთ დემოკრატია. ჩვენ ყველა უკრაინის გვერდით ვდგავართ. დამნაშავე პასუხისგების წინაშე უნდა წარსდგეს და ამიტომ ზარალის აღრიცხვა შეუძლია და შეასრულებს მნიშვნელოვან როლს. დღეს მინდა დავადასტურო, ევროკავშირის განზრახვა შეუერთდეს ადამიანის უფლებების ევროპულ კონვენციას, რაც შეიძლება სწრაფად. ჩვენ გვინდა გავაძლიეროთ ჩვენი გაერთიანების დემოკრატიული საფუძველი ისე, როგორც არასდროს. Და ბოლოს, რუსეთის ომის ფონზე გასული წელი გახდა გარდამტეხი მომენტი მრავალი ქვეყნისთვის ევროკავშირისკენ მათ გზაზე. დასავლეთ ბალკანეთიდან დაწყებული უკრაინამდე, მოლდოვასა და საქართველომდე, ჩვენ მტკიცედ ვდგავართ ერთად. შესაბამისად, მე ვხედავ შესაძლებლობას კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობისა და პარტნიორობისთვის ევროკავშირს, ევროპის საბჭოსა და თითოეულ კანდიდატ ქვეყანას შორის, რათა ევროპული დემოკრატიის ამბის წერა გაგრძელდეს უკრაინასა და ნებისმიერგან ჩვენს კონტინენტზე. პოლონეთმა, როგორც არაერთი აგრესიის მსხვერპლმა, კარგად იცის ანგარიშვალდებულების უზრუნველყოფის მნიშვნელობა. ომის დროს ჩადენილი დანაშაულისთვის უკრაინაში, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულები და ომის დანაშაულები უნდა იყოს დასჯილი სრული მასშტაბით. ვიდრე ყველა დამნაშავე არ დაიშჯება და ვიდრე ყველა მსხვერპლი არ მიიღებს კომპენსაციას მათი ტანჯვისთვის, ჩვენ მივესალმებით ევროსაბჭოს ძალისხმევას, მხარი დავუჭიროთ უკრაინას სამოქმედო გეგმით, რომელიც ფოკუსირებულია მედეგობაზე, აღდგენაზე და რეკონსტრუქციაზე. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენი ორგანიზაციის შესაბამისობას და მნიშვნელობას. პოლონეთი მხარს დაუჭერს ამ სამოქმედო გეგმას. იმაზე, რაც მოხდა უკრაინაში, უნივერსალური პრინციპებია. ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტის მხარდაჭერა მნიშვნელოვანი ელემენტებია.
დღეს ჩვენ მოусმინეთ საქართველოს გამოსვლას. რა შეეხება ევროკავშირში გაწევრიანებას და კანდიდატის სტატუსს, ეს დეტალური პროცესია, მაგრამ ჩვენ ვნახეთ მაგალითად პროგრესი, რომელსაც უკრაინამ ძალიან მოკლე დროში მიაღწია. ისეთი ორგანიზაციების მნიშვნელობას, როგორც ევროკავშირია, აჩვენებს ის, რომ ხალხი ამ ორგანიზაციისკენ მიისწრაფვის, რადგან ის მათ მშვიდობას და ადამიანის უფლებების დაცვას გარანტიას იძლევა. Მე მესმის საქართველოსი და სხვა ქვეყნების ამბიციები. Სწორედ ეს საკითხები იქნება განხილული მომავალ კვირას ევროკავშირში. Თუ როგორ უპასუხოთ იმ ქვეყნების მოლოდის, რომლებსაც რაღაც მომენტში სურთ გახდნენ ევროკავშირის წევრები. Ეს არის აუცილებელი და სასწრაფო ნაბიჯი კომპენსაციის კომპლექსური მექანიზმის შექმნისთვის. Გვიხარია, რომ ევროსაბჭოს ჰქონდა სათანადო სამართლებრივი ბაზა ორგანიზაციების ფართო შეთანხმებისთვის, რომელიც საშუალებას აძლევს საბჭოს წევრ ყველა ქვეყანას შეუერთდეს ამ იდეას ისევე როგორც თანამშრომელ ქვეყნებს და ნებისმიერ ქვეყანას მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან. Ფიქრობ, ეს მნიშვნელოვანი ეტაპი და წარმატებაა. 40-მა სახელმწიფომ უკვე მოაწერა ხელი და შეუერთდა ამ ინიციატივას. პლუს ევროკავშირი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რატომაა ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ, რომ ჩვენ ვსურს სამართლის უზენაესობა ყველა პრესტიჟის პრომოთა რაოდენობა უკრაინაში ყოველდღიურად იზრდება. უამრავმა ადამიანმა, რომელიც ფიზიკურად თუ მორალურად იტანჯება, უნდა მიიღოს კომპენსაცია. გლიანობაში მე მხარს უჭერ საქართველოს, წლებია საქართველოს მხარდამჭერი ვარ. მხარს უჭერ ევროკავშირის ღია კარის პოლიტიკას. პოლონეთი ევროკავშირში 2004 წელს გაწევრიანდა და ჩემი აზრით ევროკავშირის კარი ღია უნდა იყოს ახალი წევრებისთვის, ახალი კანდიდატებისთვის და საქართველო მათ შორის ერთ-ერთია. რაც შეეხება კანდიდატის სტატუსს, ჩემზე არ არის დამოკიდებული. ევროპული საბჭოსთვის რეკომენდაციას ყოველთვის ევროკომისია ამზადებს, თუ როგორი ნაბიჯი გადაიდგას. გასული წლის ივნისში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მოლდოვასა და უკრაინასთან დაკავშირებით. საქართველოზე გვქონდა სიღრმისეული დისკუსია. ჩვენ მივყვებით პროცესს და დიდი იმედი გვაქვს შემდეგ ეტაპზე გადასვლის. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას, ჩვენ შესაძლოა ყველაფერზე ერთი აზრის არ ვართ, მაგრამ საქართველოს ევროპული ორიენტაცია, ასევე ფაქტი, რომ საქართველო მუშაობს წინსვლისა და დეკემბერში კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის, ეს ყველაფერი იქნება ჩვენს დღის წესრიგში. საქართველო ჩვენი უსაფრთხოების არქიტექტურის მნიშვნელოვანი ნაწილია და მოხარული ვარ, რომ ვხედავ ქართულ დელეგაციას სამიზე. მრგვალ მაგიდასთან დისკუსიები გვექნება. იმედი მაქვს, ევროსაბჭოს სამიზე გვექნება შესაძლებლობა კონკრეტულ შედეგებამდე მივედით, რადგან ეს საკმაოდ იშვიათი მოვლენაა და მხოლოდ მეოთხედ იმართება ლიდერების შეხვედრა. მე მხარს დავუჭერ საქართველოს, თუ დაკმაყოფილდება წინაპირობები, რეფორმების იმპლემენტაცია, ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა. საქართველომ ძალისხმევა უნდა გასცეს იმისთვის, რაც შეიძლება მალე გახდეს ჩვენი ევროპული თანამეგობრობის წევრი. გვჭირდება დინამიკა. მე ვიცი, ქართველი ხალხი ენთუზიაზმით ახსავსია ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. საქართველოში უკრაინის საქმეთა დროებით ირწმუნებული ანდრეი კასიანოვი აცხადებს, რომ 4-წლიანი მუშაობის შემდეგ საქართველოს ტოვებს. ამის შესახებ კასიანოვი სოციალურ ქსელში წერს: საქართველოდან მივდივარ, მინდა ყველას გისურვოთ მშვიდობა, კეთილდღეობა, ჰარმონია, ერთიანობა, წარმატება, ბედნიერება და კეთილდღეობა. მტკიცედ ვარ დარწმუნებული, რომ უკრაინასა და საქართველოს არამხოლოდ საერთო ისტორია, არამედ ნათელი საერთო მომავალი აქვთ. ევროპელი ერების ერთიან მეგობრულ ოჯახში ჩვენი ქვეყნების ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების სტრატეგიული მიზანი ძალიან ახლო მომავლის საკითხია, წერს კასიანოვი. რუსული სარაკეტო დარტყმების შედეგად კიევში სავარაუდოდ პატრიოტის საზენიტო სარაკეტო კომპლექსი დაზიანდა. ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. მანამდე რუსეთის თავდაცვის სამინისტროში განაცხადეს, რომ კინჯალის რაკეტით კიევში პატრიოტის განადგურება შეძლეს, რასაც ჯერ არც კიევში და არც ვაშინგტონში არ ადასტურებენ. პირველ რიგში მადლობა მინდა უთხრა ჩვენი ცის დამცველებს, რომლებმაც 18 რაკეტის განეიტრალება შეძლეს. სწორედ იმისთვის მუშაობ და უღალავად, რომ უკრაინამ მიიღოს მეტი პატრიოტი, მეტი აირისი, კროტალი, ჰავკი თუ ნასამსი. ეს საკმაოდ რთული სამუშაოა და მადლობა ყველას, ვინც ამ კოლოსალურ სამუშაოს ასრულებს. მადლობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომლებიც ცის დაცვაში გვეხმარებიან. ჩვენ ერთიანი ძალებით შევძლებთ ტერორისგან მაქსიმალურად დავიცვათ თავი. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არ გამორიცხავს, რომ რუსეთი უკრაინაში ჩადენილი დანაშაულებისთვის ტერორიზმის სპონსორ სახელმწიფოდ გამოაცხადონ. სენატში გაიმართა მოსმენა, არასოდეს თქვა, არასოდეს ასეთი იყო ენტონი ბლინკენის პასუხი კითხვაზე, აპირებს თუ არა ამერიკის მთავრობა რუსეთის ტერორიზმის სპონსორ სახელმწიფოდ გამოცხადებას. გაერთიანებული სამეფოსა და ნიდერლანდის პრემიერ-მინისტრები საერთაშორისო კოალიციის შესაქმნელად იმუშავებენ. მიზანი კი უკრაინის დახმარებაა, რომ ქვეყანამ F-16 ტიპის მოიერი შეთვითმფრინავები მიიღოს. ინფორმაციას დაუნინგ სტრიტი ავრცელებს.
Pirul clasalta registrației s-a debișeit, s-a lazogat, i-a dat trebuie să se și șetani, licurile pe vitoriate soțta samotsta od sastalot, al spirul clasii registrării trebuie să se zleboble actul paușep, stromlepsat, exit elip, irul noiembrie, de șeu strol debat, aha, licurile pe scamus, colip și pirul clasalta registrației s-a debișeit, s-a la. Prestvili si sunt taurobis, domaga i marta. Ilan Fidobis, mă gobrebom, mă gesam nebit, uelas. 17 mais, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ინიციატივით ოჯახის სიწმინდის დღე აღინიშნება როგორც სიმბოლო ოჯახისა და ქვეყნის ერთიანობის. Მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, უსურვო ჩვენს ოჯახებს შვიდობა, კეთილდღეობა. Ოჯახის მნიშვნელობაზე ხლა არ დავიწყებ. Ახლა განმარტებების გაკეთება სიღრმეებში შესვლას, ყველა ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, მინდა ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს მიულოცო დღევანდელი დღე. Რაც შეეხება დედაქალაქის საკითხებს. Საზოგადოებას ახსოვს 2017 წელს, როდესაც ჩვენ მოვედით მერიაში, დავიწყეთ ოფიციალურად შეუდეთით უფლებამოსილების განხორციელებას. Ძალიან ბევრი მიმართულებით იყო გარკვეული პრობლემები. Ერთ-ერთ უდიდეს პრობლემას წარმოადგენდა ურბანული სამსახური, ნუ მაშინ ურბანული სამსახური, როგორც ასეთ ცალკე არ იყო, იყო არქიტექტურის სამსახური, რომელშიც გაერთიანებული იყო ურბანული მიმართულებაც. Და წარმოადგენდა ძალიან დიდ პრობლემას იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, ამ ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს, ვისაც ჰქონდა გარკვეული საკითხები ამ სამსახურთან, ეს იქნებოდა, არ ვიცი, სამშენებლო ნებართვების მიღება, სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხები, სამწუხაროდ ვერ ხდებოდა დროული მომსახურება და პასუხების დაბრუნება იმ წინადადებებზე, რომელიც შემოდიოდა მუნიციპალიტეტში, კონკრეტულად არქიტექტურის სამსახურში. Მე მახსოვს, თუ რამდენად დიდი უკმაყოფილება იყო ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სადღაც 800-მდე ვადა გადაცილებული მომართვები იყო და პასუხგაუცემელი, რაც ძალიან ცუდი იყო. Რა თქმა უნდა, ეს საჭიროებდა სამსახურების პოზიციების შეჯერებას, კონკრეტული მიმართულებით გადაწყვეტილებების მიღებას. ამას აქვს, რა თქმა უნდა, თავისი ვადები, რომელიც კანონით არის განსაზღვრული და ყველა ვადები დარღვეული იყო და პრობლემას წარმოადგენდა, რაც ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენდა როგორც ფიზიკური პირებისთვის, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებისთვის. შესაბამისად, ჩვენ როგორც კი დავიწყეთ უფლებამოსილების განხორციელება, ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრა, მოწესრიგება, ყველაფრის მოგვარება და მე დღეს ძალიან მიხარია, რომ აღნიშნული მიმართულება მუშაობს გამართულად. რა თქმა უნდა, ყოველთვის თავის ვადებში ხდება პასუხების გაცემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა ყველა იმ ადამიანს მადლობა გადაუხადო, ვინც ჩართული იყო და დღესაც ჩართულია, რომ პირველი პრობლემები ყოფილიყო აღმოფხვრული, მოგვარებული და დღეს სამსახურმა, რომ გამართულად იმუშაოს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა მე ვფიქრობ, დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია აღნიშნულ მიმართულებას დავამატოთ ახალი სერვისები, რომელიც იქნება ფასიანი და როგორც ფიზიკურ პირს, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს მიცემს იმის შესაძლებლობას, რომ აღნიშნული მომსახურება იყოს დაჩქარებული, თუ მათი სურვილი იქნება, რა თქმა უნდა, ეს გავაფასიანოთ. Მე მინდა დავავალო ვიცე-მერს ირაკლი ხმალაძეს, შესაბამის სამსახურებს, რომ დაიწყოთ ამაზე მუშაობა. Ფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება და ზოგადად დღეს რა პრობლემაც არის, მინდა ამაზე თქვა რამდენიმე სიტყვა. Არის ადამიანები, რომლებსაც არ აქვს გამოცდილება თუ როგორ უნდა კონდეს ურთიერთობა
municipalitetis aghnishnul samsakhureben. Sheileba ipos arkhitektura, arkhitekturis samsakhuri, sheileba ipos urbanuli samsakhuri. Imitom rom amas chirdeba sotni adamianebi, nu arkhitektorebi arian, ziritadat vinc am mimartulebit mushaoben, romelsats shemoak dokumentatsia, romelis unda ipos motsesrigebuli, sheileba konkretul Nebartuiesc migrabiz dros gamovlin des harvezebi, am harvezebi chirdeba gamosoreba, garkouli procesiarista. Ceaule privat ari shemtkhovebi, sheileba is iqos kompaniya, sheileba fizikuri piri, rodesats harvezi udgindebat, mat goniat rom es aris didi problema da municipaliteti uars eubneba konkretul adamians an kompanias nebartuis gatsemas. Pas ojachis sitzmindis dghia paraklisi kashvetis eklesiashi meupe Shio Maghavlina shesrulda samadlobeli lotsva shegaxsenebt rom ojachis sitzmindis dghet 17 maisi ilia meore 2014 cels gamoatsxada. Am dghestan dakavshirebit itseba atsqulis qolatsminda ftishoblis khatit mogzaureba taoklarjetidan da erti kviris tavze suldeba dghevandel dghe samkhati shemogzanebit es ganqoba და ყოველ წელს ჩვენ ვიხდით პარაკლის თავისუფლების მოედანზე, საიდანაც ცვლილობით მივდივართ სამების საკათედრო ტაძრისკენ, სადაც აღესრულება სამადლობელი პარაკლის. ძალიან კარგი დღეა, შვილო, მერც მამ, ყველა მრავალს დაგასწროთ. ამრავლოს საქართველოში ქართული ოჯახები და მრავალჟამიერი იყოს დედაღთიშობელი შეგვეწიოს.